აი შეიძლება. უკვე გავიარეთ. გაძლევ ისტორიის მეორე. ერთად იყავით, შემდეგ ქალბატონი მესამე. ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს გაიხსნა ახალი ცენტრი თბილისში, ვაკის რაიონში, ცენტრალურ უბანში. არაჩვეულებრივი ადგილია. თვითონ ცენტრი არის ძალიან კარგი, ესეთი შინაურული გარემო აქვს, რომელიც რა თქმა უნდა მორგებულია ჩანაცვლებით თერაპიის მიზნებს. და მოხარული ვარ, რომ აი ვაკის რაიონის და მიმდებარე ადგილებიდან ადამიანები შეძლებენ, რომ ადვილად მოვიდნენ, მიიღონ აი სერვისი, რომელიც მათ ესე სჭირდებათ. აი ეს ახალი ცენტრი გაიხსნა ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის აი იმ პროგრამის ფარგლებში, რომელსაც ჩვენ გეოგრაფიული ხელმისაწვდომობის გაფართოებას ვუწოდებთ და რომლის მიმდინარეობისასაც რამოდენიმე ცენტრი სწორედ აი ამ ერთ ორ თვეში. ახალი განყოფილება ფსიქიკური ჯანმრთელობის და ნარკომანიის პრევენციის ცენტრის საკმაოდ დიდია ტერიტორიულად და ჩვენ ვფიქრობთ, რომ 200-დან 300 ბენეფიციარამდე თავისუფლად მიიღებს ყოველდღიურად მედიკამენტს აი ამ ცენტრში. ეს არის ჩვენი ახალი მეტადონის ჩანაცვლებათა თერაპიის განყოფილება, რომელიც გაიხსნა დღეს. არის დაკომპლექტებული პროფესიონალი, გამოცდილი თანამშრომლებით, რომლებიც ქმნიან ძალიან სასიამოვნო გარემოს ბენეფიციარებისათვის.